გამარბიო რითმა და რითმი დაიწყე ბრძოლა ამ სხეულთან ჩამოხკრა თავგმა სადგაკრა შენი რუბიკონის წახრილი ხიდი სარაცელივით რომ დავლეწეთ ღამეში ორმა მე ცხადად ხედავ როცა ვიხდი მიყურე ესე ჩუმად ვაკითხებ ამ სიშიშვლეს შენ ფარულ სურვილს გამომაცალე საყრდენი აგიგო წესი რომ ავაცებო ცოდვებისგან დაცლილი სული ვერცი მამრების თვითმყრობელი ბეჭედი აზის თავდაჭერილი წიწილების გაბარსულ ბოქვენს კიდა გავხდები ვეზირვით ბრძენი და ნაზი უზმოზო სექსი როგორც გინდა მწუწნე და მლოკე უფრებას გაძლევ და არვიო რითმა და რითმი ასმა თომთომარ დროულად გააბას გამა სადგაქრა რომი დედოფალო მანიშნე თითით ისე გაამეთ როგორც სიტყვი რად გინდა დრამა მაჩვენე სადკავს ცხელი მკერდით გაწრფილი ჯარი სარკინოზებთან რომ დახარჯე დიდი ხნის წინათ ცხელი კოცნებით შეხუჩებსაც გაუჩნდა ბზარი და ჩემი ხმალიმა ქარქაში მზესავით ბზინავს მე ცხადად ხედავ როცა ვიხდი მიყურე ესე ჩუმად ვაკითხებ ჩემ სიმრუშეს შენ ფარულ სურვილს გამომაცალე ეგ საყარდენი აგიგო წესი რომ ავაცებო ცოდვებისგან დაცვილი სურვილს